მოგესალმებით, მე გახლავართ თათია ფარცვანია, ამ წეჯგუფის გაყიდვების ხელმძღვანელი. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბაუბა 2022 წლის სამშენებლო გამოფენაზე. როგორც იცით, საქართველოში ოფიციალური წარმომადგენელი Royalmac Machinery გახლავთ ამ წეჯგუფი. ეს ბრენდი აწარმოებს გამანაწილებელ ისრებს, საკმაოდ ხარისხიანი პროდუქცია აქვს და მათი ავტორიტეტი საერთაშორისო ბაზარზე საკმაოდ დიდია. მნიშვნელოვანია, რომ გვყავს ასეთი სანდო პარტნიორი ამ მიმართულებით. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ უფრო დეტალურად მოგაწოდოთ ინფორმაცია ამ ბრენდის შესახებ და მოდით შეგნით გადავინაცვლოთ, გავესაუბროთ კომპანიის წარმომადგენლებს და მათგან გავიგოთ ეს ინფორმაცია. მოგესალმებით თათია. მანამ სანამ შეკითხვებით წარდგენას დავიწყებდეთ, მინდა რომ შეკითხვაც დავსვა ამავდროულად მოკლედ რომ გავაკეთოთ შეჯამება, რამდენად კმაყოფილები არიან ჩვენთან თანამშრომლობით და ამის შესახებ რომ ინფორმაცია გაგვიზიაროთ. მოგესალმებით თათია, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ბატონი ჰაკანი არის ჩვენი რეგიონალური გაყიდვების წარმომადგენელი. Dear Hakan, could you please feedback the cooperation with AMCE for last years? Of course, for sure. We have done very important jobs together with AMCE. You are very valuable for us in Georgia market. AMCE already proved their professionalism with after sales because sales are important, but after sales customer happiness is more important than sales. Let me translate now. So მოგეხსენებათ რომ AMCE ჩვენთვის საკმაოდ მნიშვნელოვანი პარტნიორია. ჩვენ ერთად არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი შევასრულეთ უკვე და ჩვენ კმაყოფილები ვართ AMCE-ს მუშაობით, რადგან მათთვის არა მხოლოდ გაყიდვა არის მნიშვნელოვანი, არამედ გაყიდვის შემდგომი სერვისი. ძალიან მნიშვნელოვანია ასეთი შეფასებები ჩვენთვის. ანა, სამომავლო გეგმებზე რო გაგვიზიარონ ინფორმაცია, როგორ ვაპირებთ, როგორ გეგმავთ ჩვენ თანამშრომლობის გაგრძელებას და რა სიახლე შეიძლება რომ მომხმარებლებს შევთავაზოთ. აღნიშნულზე ჩავეკითხები ბატონ მურატს. ბატონი მურატი არის კომპანიის გენერალური მენეჯერი და ერთ-ერთი თანადამფუძნებელი. Dear Murat, could you please share your future views of our plans? First of all, we are very happy to work with AMCE Group in Georgia, and within near future we are going to cooperate. And in Tbilisi, we are planning to make a good stock, and it will give our customers very flexible operation and quick operation, fast delivery. I think we will be very powerful with AMCE in Georgia. Great. Thank you. AMCE-ს მუშაობით საკმაოდ კმაყოფილები ვართ და მოხარულები ვართ მათთან ისინი რომ ჩვენი პარტნიორები არიან. ჩვენი სამომავლო გეგმა არის ის რომ საქართველოში თბილისში ვაპირებთ სტოკის შექმნას, რათა ჩვენი მომხმარებლებისთვის მაქსიმალურად შევამციროთ მიწოდების დრო. ძალიან სასიამოვნოა ასეთი სიახლე მომხმარებლებისთვის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია სწრაფი მიწოდება და სავარაუდოდ მე ვფიქრ ჩემი მოლოდინია რომ ასეთი შესაძლებლობა კიდევ უფრო მოქმნის გაგხვდეს ჩვენი მომხმარებლებისთვის. მიხარია რომ ვიზრდებით, მიხარია რომ ჩვენი პოზიციებიც მყარდება ამ მიმართულებით და იმედი მაქვს რომ ეს ძალიან საინტერესო აღმოჩნდება ჩვენი მომხმარებლებისთვის.